დამწუთებში კოკა კაციტაძე პროკურატურაში საგანგებო ბრიფინგს მართავს ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ პროკურატურას. ეს ნომერ მე-6 დაწესებულების 5 ყოფილი თანამშრომელი დააგავეს. გამოძიება დადგინდა, რომ 2011-2012 წლებში საჯელახსრულების დეპარტამენტის ნომერ მე-8 დაწესებულების სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების უფროსი და ამავე განყოფილების ორი თანამშრომელი დაჯისა და დაშინების მიზნით პატიმრებს უსწორდებოდნენ ფიზიკურად და აყენებდნენ ღირსებისა და პატივის შემლახველ მდგომარეობაში. დადგინდა, რომ დაწესებულებაში შესახლებისას ხსენებული ციხის თანამშრომლები პატიმრებს განურჩეულად უსწორდებოდნენ ძალადობრივი მეთოდებით. აყენებდნენ მათ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას, ხოლო შემდგომ პერიოდშიც ამავე პატიმართა მიმართ ძალადობას ჰქონდა სისტემატიური ხასიათი, რისი მიზანიც იყო მათი უსიტყვო მორჩილება. ბრალდებულთა ქმედებების შედეგად პატიმრებს უკანონოდ შეზღუდული ჰქონდათ გასეირნების, სატელეფონო საუბრების და მიმოწერის უფლება. არ ჰქონდათ სამედიცინო მომსახურებით სარგებლობის შესაძლებლობა და მათ ასევე შეზღუდული ჰქონდათ ძილისათვის და დასვენებისთვის განკუთვნილი დრო. პატიმრების მიმართ დამამცირებელ და არაადამიანურ მოპყრობას ასევე სისტემური ხასიათი ჰქონდა საჯელახსრულების დეპარტამენტის რუსთავის ნომერ მე-6 დაწესებულებაში. გამოძიება დადგინდა, რომ რუსთავის ნომერ მე-6 დაწესებულების სამართლებრივი რეჟიმის განყოფილების თანამშრომლებს საპრობილის რეჟიმის დებულების სრული იგნორირებით შემუშავებული ჰქონდათ პატიმრებთან მოპყრობის საკუთარი წესები. კერძოდ, ბრალდებულები პატიმრებს ართმევდნენ კანონით მინიჭებული პირადი ჰიგიენის ნივთებს, საწოლისთვის განკუთვნილ თეთრეულს იძულებით აშიშვლებდნენ და მათი ნების საწინააღმდეგოდ შიშურ მდგომარეობაში ამწყდებდნენ კარცერში, სადაც დაბალი ტემპერატურის მიუხედავად გაუსაძლის მდგომარეობაში ამყოფებდნენ მრავალი დღის განმავლობაში. აღნიშნული სახის არაადამიანურ მოპყრობას რუსთავის ნომერ მე-6 დაწესებულებაში ჰქონდა სისტემური ხასიათი და გამოიყენებოდა განურჩეულად პატიმრების დასჯის და დაშინების მიზნით. არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დაიკითხა 800-მდე მჟავრდებული, რომლებიც განთავსებული იყვნენ პენიტენციური სისტემის სხვადასხვა დაწესებულებაში და ისინი საუბრობენ ციხეში შექმნილი გაუსაძლისი მდგომარეობის შესახებ. საქმეზე გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 154 ტერცია მუხლით. ეს არის დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობა, რაც საჯელი სახედაზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით. აქვე მოგახსენებთ, რომ საქართველოს პროკურატურის მიერ პატიმართა მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტების გამოძიების შედეგად სისხლისამართლებრივი დევნა უკვე დაწყებულია პენიტენციური სისტემის 72 თანამშრომლის მიმართ, მათ შორის საჯელახსრულების დაწესებულების 8 დირექტორის და 7 დირექტორის მოადგილის მიმართ. ყველა ზემოაღნიშნული დანაშაულებრივი ეპიზოდი ჩადენილია 2012 წლის ოქტომბრამდე პერიოდში. პროკურატურა ამ მიმართულებით აქტიურად აგრძელებს გამოძიებას. მადლობთ, თუ შეკითხვები გაქვთ, მზად ვარ გიპასუხოთ. ჩვენ უსმენდით ბრიფინგს პროკურატურაში, სადაც საუბარია იმ ეპიზოდში, რომელიც პირდაპირ ეთერში ჰქონდა, საუბარია რუსთავის მე-6 დაწესებულებაში 2012 წლამდე პატიმართა მიმართ დამამცირებელ მოპყრობაზე და არაადამიანურ მოპყრობაზე. აქ იყო იძულებით გაშიშვლებისა და კარცერში დამწყდევის ფაქტებზე საუბარი. ასევე პროკურორმა კაციტაძემ ახსენა სტატისტიკა, რომელიც სწორედ საჯელახსრულების დაწესებულებებში არაადამიანურ მოპყრობას ეხება და 72 თანამშრომელია ამ მიმართულებით დაკავებულიო, თქვა მან, და ყველა ეს ფაქტიო, მისი ინფორმაციით, ყველა ეს ფაქტი ეხება 2012 წლის ოქტომბრამდე სიტუაციას. ვიდრე მთავარი პროკურატურიდან ჩვენ ბრიფინგს ჩავთავდით, პირდაპირ ეთერში ვსაუბრობ